Hollywoodi Tbilisi ტოვებს. Აგვისტოს 5 დღის საპრემიერო ჩვენებისთვის ჩამოსული სტუმრები საქართველოსთან ცოტა ხნის წინ გაფრინდნენ. Გამწევრების წინ საკუთარი შტაბჭდილებები შერონ სტოუნმაც ვერ დამალა, რომელიც მთელი ვიზიტის განმავლობაში უარს აცხადებდა ჟურნალისტებთან საუბარზე. Სტუმრების ბოლო კომენტარები თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ნინო სამყურაშვილმა ჩაწერა. Dear Sharon Stone, it was telecamera მოვიდა პირველად ორდღიანი დუმილის შემდეგ. Sharon Stone-მა პირველ რიგში მადლობა გადაუხადა ქართულ ხალხს ასეთი თბილი დახვედრისათვის და თქვა ისიც, რომ საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე სასურველი და კარგი ადგილი, რომ ნებისმიერი ჰოლივუდური ფილმი გადაიღოს და ამ ყველაფერს ის აქტიურად გაუწევს ლობირებას, რადგანაც ის თვითონაც არის ფილმის პროდიუსერი. Რაც შეეხება მან ასევე სინანული გამოთქვა იმის გამო, რომ რუსეთ საქართველოს ომის გამო და თქვა, რომ ძალიან შეწუხებული არის, იმით რომ ძალიან ბევრ ადამიანს რუსეთ საქართველოს ომის დროს მოუწია, რომ დაეტოვებინა თავისი საკუთარი სახლები და ეცხოვრა დევნილობაში. ბედნიერი ვარ, რომ აქ ვიყავი და მოხარული ვარ, რომ თქვენი ქვეყანა ვნახე. ჩემთვის დიდი პატივი იყო საქართველოს გაცნობა. მომეწონა ის ლამაზი ეკლესიები, რომელიც დავათვალიერე და უზომოდ კმაყოფილი ვარ პატრიარქთან შეხვედრით. ქართული კერძები უგემრიელესია წონაში ძალიან მოვიმატე. მოხარული ვარ, რომ ომის შესახებ ფილმის პრემიერას დავესწარი. ძალიან ვწუხარ იმასაც, რომ ომის გამო ბევრ ადამიანს თავისი სახლების დატოვება მოუხდა. გისურვებთ კარგ მომავალს და ამ მდგომარეობის გამოსწორებას და ამასვე ვუსურვებთ ყველა ქვეყანას, რომელიც ომის გამო მსგავსი მწუხარების წინაშე დგას. იცით, რომ მე საქართველოში მხოლოდ ორი დღე ვიყავი, ამიტომ მხოლოდ იმის თქმა შემიძლია, რომ შესანიშნავი ენა გაქვთ. ნამდვილად დიდ სიყვარულს და მშვიდობას გისურვებ. მე შევხვდი ბევრ ადამიანს თქვენი მთავრობიდან და მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგი ხელისუფლება ყავთ. შესანიშნავი ხალხი მუშაობს სამართალდამცავ ორგანოებში, ძალიან დიდ პატივს გცემ. ძალიან კარგად იყო ორგანიზებული ფილმის ჩვენება საქართველო. ფილმის გადასაღებად ულამაზესი ადგილია ყველას ვურჩევ აქ ჩამოსვლას და ფილმის გადაღებას. რაც შეეხება აგვისტოს 5 დღის შემქმნელებს, ისინი დღეს გამგზავრებამდე ყველა მათგანი მოდიოდა ტელეკამერებთან და მადლობას უხდიდნენ არა მარტო ორგანიზატორებს, არამედ ქართულ ხალხს ასეთი თბილი დახვედრისათვის და მიღებისათვის. რენი ჰარლინმა თქვა ისიც, რომ საქართველო უკვე არის მისი მეორე სამშობლო და მას აქვს მტკიცედ გადაწყვეტილი, რომ იყიდოს და შეიძინოს ბათუმში საკუთარი სახლი, რაც ხშირად ჩამოვიდეს ხოლმე ის საქართველოში. რენი ჰარლინის უახლოესი ვიზიტი საქართველოში უკვე დაგეგმილია და სავარაუდოდ ეს იქნება ზაფხულში, აგვისტოში. რაც შეეხება ენდი გარციაც აპირებს საქართველოში დაბრუნებას, ის თავის ბენდთან ერთად საქართველოს შემოდგომაზე ეწევა. It's not my last expression because I'm coming back. Ბოლოს დაბეჭდილება, მე საქართველოში დაუბრუნდები. საქართველო ჩემი მეორე სამშობლოა. ძალიან მიყვარს ეს ქვეყანა და თბილისი. ყველაფერი რაც ამ ქვეყანას უკავშირდება. იმედი მაქვს უკან დაუბრუნდები და ზაფხულზე და ზამთრის სიამოვნე. ფილმის პრემიერა იყო ულამაზესი. ეს იყო საუკეთესო გამოცდილება ჩემს ცხოვრებაში. მე ნამყოფი ვარ ოსკარების დაჯილდოების ცერემონიალზე, კანის ფესტივალზე. ფილმებზე მუშაობ 25 წელია, მაგრამ უშინდელი საღამო ყველაზე ლამაზი ჩემს ცხოვრებაში. უზომოდ მიყვარს საქართველო და ქართველი ხალხი. ამის 4 საათზე მოვითხოვე ხინკალი, ფანტასტიკური იყო. ხაჭაპური, ხინკალი, ჭაჭა, ყველაფერი საუკეთესოა. პროდიუსერებმა მითხეს, რომ ბათუმში სახლი მექნება. ძალიან მიყვარს ბათუმი, სამჯერ თუ ოთხჯერ ვარ ნამყოფი. მინდა რომ იქ ბინა მქონდეს და სანაპიროზე ვცხოვრობდი. Last night 4 o'clock. 4 o'clock is very beautiful evening, you know, very emotional. მე სარ არის ჩემი ბოლოს დაბეჭდილება საქართველოს შესახებ. მე აუცილებლად დავბრუნდები. ძალიან კმაყოფილი ვარ პრემიერით, ულამაზესი საღამო იყო. ძალიან ემოციური, როგორც ეს თავად შეგიძლია წარმოიდგინოთ. ყოველთვის როცა საქართველოში ჩამოვდივარ, განსაკუთრებულად გულწრფელად ხვდებიან, როგორც უშუალოდ ორგანიზატორები, ისე ხალხი. ჩემთვის ეს არის სახლი სახლის გარეთ. ქართველი ხალხი განსაკუთრებულია, უზომოდ თბილი და ამიტომ ძალიან მიყვარს ის. საჭმელიც მომწონს, მაგრამ ადამიანებს განსაკუთრებულად გამოუყოფთი. It was an amazing event. საოცარი საღამო იყო გუშინ, ძალიან მოხარული ვარ, რომ საქართველოში ვიმყოფებოდი. სასიამოვნო იყო, რომ ფილმის პრემიერას უამრავ ადამიანთან ერთად დავესწარი. ჩემი აზრით ძალიან კარგი ფილმი გამოვიდა, მას ძალიან ძლიერი გზავნილი აქვს ომთან დაკავშირებით. კინო ძალაუფლებაა, რადგან მას უამრავი ადამიანი ნახავს. ხალხი, რომელიც ამ ფილმს ნახავს, მიხვდება, თუ რამდენად ცივია ომი. ფანტასტიკური გამოცდილება იყო, მიხარია, რომ ამ ყველაფრის ნაწილი ვარ. გუშინ საქველმოქმედო ვახშამზე დიდი თანხა შემოვიდა. გარდა ამისა პრემიერასაც გამოვყოფთი. ჩემთვის ეს ფილმი ბევრს ნიშნავს. მე ყოველთვის თან და მოგ შემიგმირის სამგერდე ნიშანი.
This is Mirza Papuna Dadbitaya, the greatest Georgian ever born. Avar shempasebeli aris. რა თქმა უნდა, მაყურებელი და თვითონ ფაქტი რომ საქართველოსი თბილისში ტარდება ესეთი პრემიერები, ესეთი რანგის ადამიანები ჩამოდიან ამ მასშტაბის და ამ კალიბრის ფილმს ვიღებთ საქართველოსში, ეს თვითონ არის ძალიან კარგი ფაქტი და მე იმედი მაქვს რომ ეს არის დასაწყისი დიდი უფრო დიდი პროექტებისა. Რაც შეეხება ფილმთან დაკავშირებულ გეგმებს, დღეს მთელი შემოქმედებითი ჯგუფი პირდაპირ გაფრინდა ლონდონში, ხვალი გეგმება ლონდონში აგვისტოს 5 დღის პრეზენტაცია, უკვე მთელი ზაფხულის განმავლობაში იქნება ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში პრეზენტაცია, რაც შეეხება ამერიკული პრეზენტაცია დაგეგმილი არის აგვისტოში და ფილმის შემქმნელები ამბობენ რომ ეს ფილმი აუცილებლად კომერციულადაც იქნება მომგებიანი. თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან ნინო სამყურაშვილი გვერდებოდა. Кинотеатр პრემიერაზე მისულთათვის კინოთეატრ რუსთაველში დაწყებული მიღება რუსთაველის თეატრში გაგრძელდა. იქ სტუმრებმა სიამოვნება ქველმოქმედებას შეუთავსეს და ამ გზით რუსეთ-საქართველოს ომის დროს დაზარალებულთათვის სოლიდური თანხაც შეაგროვეს. საქველმოქმედო ვახშამზე მისვლა სტუმრებმა საღამოს 9 საათისთვის დაიწყეს. საპრემიერო ჩვენების შემდეგ სტუმრები ჟურნალისტებს შთაბეჭდილებებს უზიარებდნენ, როდესაც ჰოლივუდის ვარსკვლავმა ენდი გარსიამ რუსთაველის გამზეზეს შეკრებილებთან მისამღება გადაწყვიტა. ახლა არ დავიბან არასდროს. იმიტომ რომ ენდი გარსიამ ჩამომართა და მაგარი კაცი ვარ. გამიწვიო. არანაკლები ემოცია გამოიწვია ფილმის რეჟისორის გადაწყვეტილებამ. თაყვანისმცემლებისთვის ავტოგრაფები დაერიგებინა. საგანგებოდ გაფორმებულ დარბაზში სტუმრებს, რომლებმაც ბილეთებში 5-დან 10000 დოლარამდე თანხა გადაიხადეს, ეკვადორიდან ჩამოტანილი 7000 წითელი და ნარინჯისფერი ვარდი დახვდათ. ოთხი სახეობის კერძი, წითელი და შავი ღვინო. ასეთი იყო პომპეზური ვახშმის მენიო, რომელიც სტუმრებს ფრანგმა მზარეულმა ალან პასარიმ შესთავაზა. საქველმოქმედო ვახშამის 150 სტუმარს 75 მიმდანი 25 მაგიდაზე ემსახურებოდა. საქველმოქმედო ვახშამს საქართველოს პრეზიდენტი და პირველი ლედიც ესწრებოდნენ. სტუმრებს მიხეილ სააკაშვილმა ქართულად და ინგლისურად მიმართა. მართლაც საქართველოში დღეს შემიძლია ვთქვა, რომ პირველად ჩამოყალიბდა სერიოზული ტრადიცია ფილანთროპიის, ქველმოქმედების, ის რომ ბიზნეს შეუძლია ამის გაკეთება, რაც დღეს გაკეთდა, ეს არის ყველაზე უთხოვარი ნიშანი, რამდენად შორს წავიდა ჩვენი ქვეყანა უკეთესობისკენ. მე მინდა განსაკუთრებით გამოვყო დღეს არამხოლოდ დღევანდელ საღამოში, არამედ ფილმის გარშემო მოვლენებში და შექმნაში წვლილი კობა ნაყოფიას. მე ვფიქრობ, კობა ნაყოფიას იყო მთავარი ფიგურა ყველა ფედერაციაში და ერთად ეხებოდა ამ ფილმს, იმიტომ რომ აღმოაჩინა ძალიან დიდი გული, ძალიან დიდი მგზნებარება, ძალიან დიდი სიყვარული ადამიანების და საკუთარი ქვეყნის. ჩვენ შეიძლება რავალძის წაგვაქციო, მაგრამ თავარი ეს კი არა, წაიქცევით ვარ, თავარი ყოველთვის შეძლო ფეხზე წამოდგომა. ჩვენ ვართ ერი, რომელსაც აქვს უნიკალური ნიჭი, რაც არ უნდა ქარტეხმა გადაუაროს, რაც არ უნდა ქარიშხალმა წააქციოს, ეგრევე წამოდგეს ფეხზე და გააგრძელოს ცხოვრება, თვითონ არაფერი არ მოხდარა. და მე ვფიქრობ, ეს არის ჩვენი გადარჩენის თავარი ამოცანა. მიუხედავად ყველაფრისა, შევინარჩუნეთ აი ეს ერთობა, მრავალეთნიკური, აი ეს კულტურა ასევე მრავალპლასტური, აი ეს გახსნილობა და მუდმივი ლტოლვა ცივილიზებული სამყაროსკენ და შევინარჩუნეთ წარმოუდგენელი უნარი ყოველთვის გავემართოთ წელში, ყოველთვის დავბრუნოთ, ყოველთვის ავდგეთ ფეხზე. I'll say a few words for our friends in ორიოდეს სიტყვით მინდა მივმართო შეკრებილ საზოგადოებას ინგლისურადაც. ამ დარბაზში ისეთი საზოგადოებაა წარმოდგენილი, რომ ალბათ ეს ბევრისთვის ახდენილი ოცნებაა. მე აქ მყავს მეგობრები, მაგალითად დევიდ რეიერი, რომელიც არის კონგრესმენი და ჩემი კარგი მეგობარი კალიფორნიიდან. ის წესი თავს უცხოდ არ უნდა გზნობდეს ჰოლივუდის ამ თანავარსკვლავედში, მაგრამ მისთვისაც კი ეს რაღაც განსაკუთრებულია და ისეთივე რეაქცია აქვს როგორც მე.
ჩემი ვაჟი როგორც წესი თავისი ასაკიდან გამომდინარე ყველაფრის მიმართ ძალიან კრიტიკულია. აღფრთოვანებულია ენდი გარსიათი და არჩერა რომ ამ ადამიანს აქვე დარბაზში ხედავდა. მე ფილმი არ მინახავს, მაგრამ მან ნახა და მადლობა ენდის რომ ჩემი შვილის ოცნება რეალობად აქცია. რენი ჰარლინმა დღეს დილით აეროპორტში მიწესა კოცა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ჟესტი იყო, რაც ჩვენს მეხსიერებაში სამუდამოდ დარჩება. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ოცნებას ჰგავს. ზღაპარი მალე მთავრდება და ამიტომ ამ საღამოსგან ჩვენ მაქსიმალურად დადებითი უნდა მივიღოთ. მან დაგვანახა ჩვენი ქვეყნის გასაოცარი სიმტკიცე. შეხედეთ, 9.5 მილიონი ადამიანი ერთდროს ამაყობდნენ თავისი შინამეურნეობით. დაყავდათ ბავშვები სკოლაში, ბაღებში, ყავდათ მეზობლები და გარემოთ იტკბებოდნენ. ახლა მშობლიური მიწიდან არიან გამოძევებულები. ჩვენი ქვეყანა თავისი აშშდდი მეზობლის მიერ თავდასხმისა დაბომბვების ობიექტი გახდა. როგორც წესი, ხალხს უჭირს ხოლმე ასეთი მოვლენების შემდეგ გამორკვევა. ქვეყნებს დიდი დრო სჭირდებათ ამ ყველაფრის გადასალახად, მაგრამ ეს ქვეყანა ფეხზე წამოდგა. მეტი ოპტიმიზმით და შემართებით დემოკრატიული და ღია საზოგადოების ასაშენებლად, სადაც ეროვნული უმცირესობები ინტეგრირებულად იცხოვრებენ. ჩვენ მტკიცედ გჯერა მომავლის და რაც არ უნდა მოხდეს, მისკენ სვლას არ შევაჩერებთ. ეს ფილმი პოლიტიკურად არაფერს შეცვლის. ეს ტერიტორიები ისევ ოკუპირებულია. იძულებით გადაადგილებული პირები ჯერ ვერ ბრუნდებიან უკან, მაგრამ ისეთი პატარა ქვეყნისთვის, როგორიც ჩვენია, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ფილმი ყველას დაანახებს ჩვენს ადგილს ბოროტსა და კეთილს შორის ბრძოლაში. Somehow dissipate in the film. რუსთავის თეატრში შეკრებილებს რენი ჰარლინმა და ენდი გარსიამაც მიმართეს. ფილმის გადაღების პროცესი და საქართველოსში გატარებული დღეები მათ განსაკუთრებულად თბილად ახსენდებათ. I'm honored to be here tonight. ფატონო პრეზიდენტო და დამსწრე საზოგადოება, მიხარია რომ აქ ვიმყოფები. ორი წლის წინ ჩემთან მოვიდნენ ადამიანები და მკითხეს თუ ვიცოდი რუსეთს საქართველოს ომის შესახებ და თუ ვისურვებდი ფილმის გადაღებას ამ თემაზე. მე ვუთხარი რომ ვიცოდი ეს ამბავი და გადავწყვიტე ამ ისტორიისთვის გადამეხედა. მაშინ ჩამოვედი საქართველოში და შევხვდი ჟურნალისტებს, პოლიტიკოსებს, დევნილებს და რიგით მოქალაქეებს. მიშასაც შევხვდი. მაშინ შემიყვარდა ეს ქვეყანა და მისი ხალხით მოვიხიბლე. მე წარმოშობით ფინეთიდან ვარ და საქართველოში ბევრი არ ჩემთვის ახლობელია. ჩვენ ორივე რუსეთის მეზობლები ვართ. ორივე ბრძოლით დამოუკიდებლობისთვის. მინდა ამ საღამოს განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო კობანაყოფიას, მირზა დავითაიას და ჩვენს არაჩვეულებრივ პრეზიდენტს მიშას მხარდაჭერისა და დახმარებისთვის. როცა კინოთეატრიდან ჩემ მეგობარ ერიკასთან ერთად მოვდიოდი, მე მას ვუთხარი რომ დაემახსოვრებინა ეს წუთები. მნიშვნელობა არ აქვს ოსკარს ავიღებ თუ სხვა ჯილდოს. მთავარია იმ ქვეყანაში ყოფნა, ვის ამბავს აწყვები. ხალხი კი ირგვლივ ოვაციებს არიშურებს. ეს ჩემი კარიერის მწვერვალია. ბევრი ფილმი გადამიღია, მაგრამ ყველა ისინი ამ წუთებისთვის მამზადებდნენ, როცა მე ამ ქვეყნის და ამ ხალხის ამბავი უნდა მომეყოლა. ამ ფილმს სოფლიოში მილიონობით ადამიანი ნახავს. ჩვენ პრემიერა ამერიკის შეერთებულ შტატებში 19 აგვისტოს გვექნება და შემდეგ ფილმს სხვადასხვა ქვეყნებში ვუჩვენებთ. ძალიან მიამაყება, რომ ამ ყველაფრის ნაწილი ვარ. ჩვენ ყველანი შეყვარებულები ვართ ამ ქვეყანაზე და ამიტომაც ვართ აქ. დიდი მადლობა მასპინძლებს. Movies like this become very personal. ეს ფილმი ძალიან ემოციურია ჩემთვის. როცა დამირეკეს და მითხრეს რომ გადაღებაზე აქ უნდა ჩამოვსულიყავი, მალევე ჩამოფრინდი. მოსამზადებლად ბევრი დრო არ მქონდა, მაგრამ საბედნიეროდ მაინც მოახერხე და გადაღებამდე მიშას შევხვდი. უკვე გავიცანი მის ხასიათი. ჩემი და ჩემი ქვეყნის გამოცდილება ძალიან მეხმარებოდა გადაღებების დროს. ვფიქრობ, ფილმში ძალიან მნიშვნელოვანი მესეჯი დევს, რადგან ეს უნივერსალურ ამბავს ეფუძნება. იმისთვის რომ მშვიდობა იყოს მსოფლიოში, თითოეულმა ჩვენგანმა ყოველდღიურად ურთიერთპატივისცემის გრძნობით უნდა გავიღვიძოთ. ქართველებისაგან საოცარი სითბო ვიგრძენი. ეს უნიკალური კულტურის მქონე ქვეყანაა. ახლა კი ამ არაჩვეულებრივმა მუსიკოსებმა დაუკრან. დიდი მადლობა ყველას. საქმოქმედო ვახშამზე იმღერა სოფო ნიჟარაძემ შესრულა ხალხური სიმღერებიც. ევგენი მიქელაძის სახელობის ორკესტრი ნიკა მემანიშვილი ხელმძღვანელობდა. სცენაზე ქართველი მუსიკოსები ძალიან მალე თავად ენდი გარსიამ შეცვალა. ხელმოქმედო ვახშმიდან შემოსული თანხა ომში დაღუპულებსა და დევნილებს გადაეცემათ. რუსთავის თეატრის პირველმა შარონ სტოუნმა დატოვა, მას ენდი გარსია მიყვა. ჰოლივუდის ვარსკვლავებმა თბილისის უცოტა ხნის წინ დატოვეს. საქველმოქმედო ვახშამი ფილმის პრემიერას მოჰყვა, რომელსაც მთავარი როლების შემსრულებლები, რეჟისორი, პროდიუსერები და სპეციალურად მიწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. კინოთეატრ რუსთავალთან მათ განსაკუთრებული დახვედრა მოუწყვეს. When will they go from here? When will they stop? I believe that fate has brought us here, and we should be together, babe. But we're not.
მის მთავარი გმირები წითელ ხალიჩაზე ყველაზე გვიან გამოჩნდნენ. აგვისტოს 5 დღის წარსადგენად კინოთეატრ რუსთაველთან რენი ჰარლინის ფილმის ქართულ და ჰოლივუდო მსახიობთან ერთად ყოფნა. Ორი სტუმრის გამოჩენას კინოთეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე შეკრებილი გულშემატკივრები განსაკუთრებით აუცილებლად. ფოტოსესიის შემდეგ შერონ სტოუნმა წითელი ხალიჩა კომენტარის გარეშე დატოვა, თუმცა შეფასება უცხო ქვეყნის კულტურის მიმართ მაინც გააკეთა. ქართული ტრადიციების და ხალხის მიმართ სიყვარული ფილმის რეჟისორმა პრემიერის დაწყებამდე არაერთხელ გაამხილა. ამაღლებულ განწყობაზე მყოფმა რეჟისორმა პრემიერამდე რამდენიმე წუთით ადრე ჰოლივუდის ვარსკვლავი წინასწარ გააფრთხილა, რომ ფილმის ნახვის შემდეგ წითელ ხალიჩაზე ასეთივე ხალისით ვეღარ გამოივიდნენ. აგვისტოს 5 დღის პირველი ქართული ჩვენებისთვის რუსთაველის კინოდარბაზში 800 ადამიანი მივიდა ფილმის შემოქმედებითი გუნდი შეკრებილ საზოგადოებას თავად რენი ჰარლინმა წარუდგინა. მადლიერების გამოხატვის შემდეგ პრემიერის საპატიო სტუმარს გამორჩეული ოვაციები შექმნა. ჰოლივუდელი რეჟისორის თვალი დანახული 2008 წლის აგვისტოს 5 დღეს საათსა და 40 წუთს გაგრძელდა. ფილმი რეალური ომის შესახებ ქართველ მაყურებელთან ერთად ძიმე სანახავი ჰოლივუდის ვარსკვლავებისთვისაც აღმოჩნდა. ცრემლების და ემოციების დამალვა არ შერონ სტოუნს, ენდი გარსიას და ფილმის რეჟისორს. შერონ სტოუნს ცრემლები ფოტო კამერებად დააფიქსირეს. When will they go from here? When will they stop? I believe that fate has brought us. ძალიან ემოციური იყო. ეს არის მხოლოდ რეალური ისტორია, ეს ტრაგედია. ჩვენ უნდა მხარი დაუჭიროთ მშვიდობას და არ უნდა იყოს ძალადობა. ერთადერთი რაც უნდა გავიაზროთ, ეს არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა და ჩვენ უნდა გავუფრთხილდეთ ერთმანეთს. ვიტრე რა ქნა, ეს არის საოცარი ხალხი, ვისთვისაც მე ფილმი გადავიღე და საქართველოს ჩემი მეორე სამშობლოა. ფილმის დასრულების შემდეგ დარბაზში შეკრებილი საზოგადოება გლამურ ხალიჩაზე შესვამდე რადიკალურად განსხვავებული განწყობით დაბრუნდა. ძალიან ძინე საყურებელია, ძალიან შთამბეჭდავია და ძალიან დიდი ხელოვანის გადაღებული. გამახსენდა ის დღეები, ის ძიმე 5 დღე, რომელიც გადაიტანა ჩვენმა ქვეყანამ და ნამდვილად ძალიან დაძაბული უყურებდი და ძალიან ცრემლები მადგებოდა თვალებს. თან ძალიან ძლიერი და თან ძიმე, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჩვენ ყველამ გადავიტანეთ და საკმაოდ ისე არის. თითქმის ნატურალისტურად აღწერილი ეს ყველაფერი და დინამიური ფილმია ძალიან და შტამბეშტავი და მძიმე. აგვისტოს 5 დღის ქართული პრემიერის ემოციური დასასრულის შემდეგ ფილმს უკვე არაერთი ქართველი მაყურებელი ნახავს. აგვისტოს 2-ის ისტორიებს კი ფილმის შემქმნელები 7 ივნის უკვე ლონდონში შეკრებილ საზოგადოებას მოუყვებიან.